აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლეს საბჭოსა და საქართველოს პარლამენტის ილია ჭავჭავაძის სახელობის ეროვნულ ბიბლიოთეკას შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. Მემორანდუმის მიზანია თანამშრომლობის გაღრმავება, ერთმანეთის ხელშეწყობით საქმიანობის ეფექტიანობის გაზრდა. Ხარეები აფხაზეთის თემატიკაზე ერთობლივი საგანმანათლებლო, სამეცნიერო და კულტურული ღონისძიებების, სამუშაო შეხვედრების, კონფერენციების ორგანიზება ჩატარებასა და ერთიანი სახელმწიფო პოლიტიკის გატარებაზე შეთანხმდნენ. ეროვნული ბიბლიოთეკის ხელშეწყობით შეიქმნება აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს ელექტრონული ბიბლიოთეკა. ძალიან მნიშვნელოვან მემორანდუმს მოვაწერეთ ხელი. ჩვენ გვინდა შევქმნათ უმაღლესი საბჭოს ბიბლიოთეკა, გვინდა ვიყოთ აქტიური მომხმარებლები, მაგრამ ამავე დროს ჩვენ ასევე შევეცდებით, რომ ბიბლიოთეკას იქითაც მივაწოდოთ მასალა, ლიტერატურა, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია იმისათვის, რომ მუდმივად ჩვენი საზოგადოების ყურადღების ცენტრში იყოს აფხაზეთის პრობლემა. საჩუქრად გადავეცე წმინდა გიორგის ხატი და ასევე ბატონ ნუგზარ გალობრიშვილის მიერ შექმნილი რეკვიემი, რომელიც აქ ამ ბიბლიოთეკაში თავის კუთვნილ ადგილს დაიკავებს. ეს მემორანდუმი გულისხმობს ორი ძირითადი მიმართულების განვითარებას, ეს არის ლიტერატურული და ზოგად საინფორმაციო პორტალი და ამავდროულად აფხაზეთის ბიბლიოთეკის შექმნა, რომელიც მრავალმხრივ სიმბოლური იქნება და შესაბამისად ვფიქრობთ, რომ ეს ღონისძიება იქნება კარგი შეხსენება ჩვენი ახალგაზრდებისთვის, რომელთა ნაწილმაც სამწუხაროდ აფხაზეთი მხოლოდ სლოგანებიდან იცის. ხარეების საერთო მიზანია, რომ მშობლიურ კუთხეში დაბრუნებამდე აფხაზეთის ბიბლიოთეკის სიმბოლურ მისამართად გუდიაშვილის 7 ნომერი დამკვიდრდეს.